გამოაქვეყნა განახლებული მონაცემების საარსებო მინიმუმის შესახებ, რომლის შესახებაც თქვენ ბატონებო და ქალბატონებო ქართული ოცნებიდან ძალიან ვრცლად საუბრობდით 2012 წლამდე და რომელსაც დღეს საერთოდ არ ახსენებთ სამწუხაროდ. და ამ მონაცემებში ჩანს ზუსტად როგორ გაძვირდა ჩვენი მოქალაქეების ცხოვრება თუნდაც 2016 წლის მარტთან შედარებით. ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე, რომ ინფლაცია ქვეყანაშია, ფასები გაიზარდა, არის საყოველთაო გაჭირვება და ამ მონაცემებშიც, რაც საქსტატმა გამოაქვეყნა საარსებო მინიმუმის შესახებ, ჩანს, რომ საშუალოდ ერთ ადამიანს, გაჭირვებულ ადამიანს, ცხოვრება 7 ლარით გაუძვირდა, ოჯახს 14 ლარით, შეიძლება პარლამენტარის ან მინისტრისთვის ეს ხურდაფული იყოს, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ 10,000-ობით ოჯახისათვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი თანხაა, რა თუ ერთი, არამედ შეიძლება რამდენიმე დღის სამყოფი იმისაც, რომ თუნდაც პური იყიდონ. და ამ პირობებში ხდება ზუსტად, როდესაც 10,000-ობით ადამიანს და ოქტომბრიდან მოყოლებული უკვე 53 ადამიანს საარსებო შემწეობა მოეხსნა ამ ქვეყანაში, სადაც სიღარიბე მატულობს. აქ ბატონმა დიმიტრი ხუნდაძე მილაპარაკა დემოგრაფიულ მაჩვენებლებზე, რაც ასევე მუდმივად 2012 წლამდე თქვენი კრიტიკის საგანი იყო, მაგრამ მინდა გაგახსენოთ ის, რაც მარტში